შენ ჩემი ყოფილი შეყვარებული ხო იცი? კი, კაცო. ხო და პატიჟა, აი ქორწილში. მერე? მერე ძმაოდან პატიჟა თავის ბოშის ნათლობაში. ხო. ახლა აგერ პატიჟებს თავისი ქმრის დაბადების დღეზე და რა უქნა წევიდი, არ წევიდე. წადი ბიჭო, წადი წოუქციე ორი ჯიხა ღვინო იმ კაცს და ხსოვნა თვით და რაც ხა იქნება მერე წადი უეჭველი ხო. წევიდი, ესე წადი ხო, სიცხვილი. აბა სიცხვილია მაგრამ. შენ ჩემი ყოფილი შეყვარებული ხო იცი? კი, კაცო. ხო და პატიჟა, აი ქორწილში. მერე? მერე ძმაოდან პატიჟა თავის ბოშის ნათლობაში. ხო. ახლა აგერ პატიჟებს თავისი ქმრის დაბადების დღეზე და რა უქნა წევიდი, არ წევიდე. წადი ბიჭო, წადი წოუქციე ორი ჯიხა ღვინო იმ კაცს და ხსოვნა თვით და რაც ხა იქნება მერე წადი უეჭველი ხო. წევიდი, ესე წადი ხო, სიცხვილი. აბა სიცხვილია მაგრამ. But you can't fake it, Florence. They get on it like that. Hey, I'm tripping, I'm sliding, I'm riding through the back like fuck. Bust that on a beat, bro, beat, all through rap, he a beat, though, man, damn, on the Amazon, tell him breathe. And them boys to the folks, they walk around like peas. What's up with these Antonio? Trying to see Compton. In the street and hating, bump them all in they mama. How many options really got? I mean, it's too many options. Been a crash on his body, I'm John Stockton. ნიკა, რაღაც კითხვა მაქვს. მე უფრო გიყვარვარ თუ წადიშაურმა? რა თქმა უნდა, შენ მწვადის თიკა. ეს გემრიელი ჰოთ-დოგი და მწვადი შაურმა თქვენ. ეს 20 ლარი ინებეთ. რამდენი დავუტოვო ნეტა, ისე მიღიმოდა და ისეთი საყვარელი იყო, 5 დავუტოვო თუ 10 ლარი? ისე ძალიან საყვარელად მომიმსახურა, ძალიან კარგი ბიჭი იყო, ესე გამიღიმა. იქნებ დამაცადოთ, მე თვითონ გადავწყვიტო რამდენი დავტოვო ჩაი. გულში მეგონა რომ ლაპარაკობდი. აი ეს ინებეთ და ჩაი გადაეცით მე შაურმეს ასეთი გემრიელი შაურმისთვის. კარგით არაა პრობლემა. მირიან ოქროს ხელები გაქვს. ანუ ეს რა არის საერთოდ? მწვადის შაურმა თუ რა არის უბრალოდ? ეს საშინელება. უკაცრავად, თუ რამე ცუდი გემო აქვს, შეგიცვით, არ იქნება პრობლემა. არა, არა, არა. შეცვლა არ მინდა. ცუდ ხასიათზე ხართ და ჯაბრი გინდა იყარაოთ? კი. კარგით აყვებით. უკეთესი შაურმა მიდი და სხვაგან ჭამე რა. მომინდომა. ეს რა არის? ესეთი მომსახურება გაქვთ? აი საერთოდ, ანუ კარგად იყარ. მადლობა, გენაცვალე. კარგად, კიდე მოდით აყვებით. გამარჯობა. რას მიირთმევთ? არაფერს, მადლობა. კარგით, მაშინ რას დალევთ? არაფერს, მადლობა, არ მწყურია. ახალი თევზის ბურგერი გვაქვს, შემიძლია შემოგთავაზოთ. არ მინდა, არა რა, კაი რა, არაფერი არ მინდა, მადლობა რა. მრავალფეროვანი ლუდის არჩევანი გვაქვს. არა, არ მინდა არაფერი რა, მართლა არ მინდა, მადლობა. გაიხარ. აბა მაშინ რას ელოდებით? ავტობუსს ველოდები. ცივა გარეთ და წავალ. ბიჭო, შენ რაზე ნერვიულობს მაგას? არაფერი შე ჩემა გოგოსთან ერთად მოვდიოდი მე? წერა 7-8 კაცი გაიჩითა ხუაზე ხარ აუ, რაღაცა გაიჩი. შელაპარაკება და ხუაზე ხარ გადახსნა გადმოხსნა. მე სიგარეტი ხო არ აა, მოიცა ვნახო. ჩემი მივედი კრეატორიაში და მოვიკითხავ თუ აქვს. ისა, გამარჯობათ. გამარჯობა. ისა რა ქვია, ტირამისუ გაქვთ ჩიტის აბორტით? არა, არა აქვთ ეგ და რა ვქნა, აბა. ისა რა ქვია, ხბოს ჭიპის სნექები გაქვთ? არა, არც ეგ აქვთ. რომელი? ხო, შაშვის ტორტი გაქვთ? არა. არც ეგ აქვთ. ბოდიშით ანუ ჩემი ცოლი ფეხმძიმეთაა და მაკონჩი. აი, აქ არა Abracadabra, my bitch way better. My wrist out the motherfucker better. უკაცრავად ერთი წუთი შეიძლება? ერთი წუთი შეიძლება. ისმენთ? ბურგერს ფრი თუ მოყვება? დიახ. თქვენი დრო იწურება. საფირმო კანს მოყვება სოსისი? არა. მწყერის კვერცხია თუ ქათმის? მწყერის არის. ხუჩაბაც პაულანერზე ფასდაკლება გააქვთ? არ გვაქვს. ნიანგი გასწრებს თუ დინოზავრი? ნიანგი. წესი თუ FIFA? FIFA? ცოტა ჩქარა? მაშინ შტრუდელი მინდა და ბურიტო თუ შეიძლება. კარგი, შეკვეთა მიღებულია. უკაცრავად ორი წუთი შეიძლება? სალამი ძმისშვილო. ერთსახოცი გვაქვს? რა ქალია? ხინკალი გვაქვს? სიცოცხლებრად. წაბლია? ერთი ქართულები ჩარდეთ რამე ბიჭო. ისა ფეხბურთები მეხბურთები აქაა, ხომ? ორკაციანია? 20 ხომ დავეტევით? ვიგითხავ, ვერ დავეტევით. თოლი მოსულა, რა შვებ შენ? რა არის? არ ვიცი შეჩემო წელან გამოვიდა გემოიანი თოლი გამოუშვიათ ეგერ ეგდო. ჯაღლებს რა შეინამე ხოლმე არ ეგდო. უიმე დედა რა გაუქნა არ ვიცი რა უსირცხვილო თობს ახლა დეინახე ვიჯო ა? უსირცხვილო აბა რა არის ახლა რაღა მაინც და მაინც ჩემ 2 ჰექტარი ზოში თობს ა? 54 მანქანა მიყენია ბიჭო. იმისი გადათოვლა არ გინახვალე ბიჭო. უი დედა გამეწორილდა და გამეყინა გული რა არის ესე ბიჭო ა? ბოდიში ბიჭი შენ ბედნიერი სახით პირით რო ფიფქებს იჭერ. სიგარეტი ხო არ გაქვს? უთხარი დედას რომ გიყვარს, მიღოლცე 3 მარტი და მიიღეს შაურმა საჩოქად. გილოცავთ დედიკოებო დედების დღეს. შეგიძლია დედიკოს თავრეკო და უთხრა მიყვარხარ 3 მარტის გამო? დე, ძალიან მიყვარხარ. მე მიყვარხარ? ძალიან მიყვარხარ ეგ. მე ძალიან მიყვარხარ. მადლობა. არაფერს და დედიკოს მიულოცა ოცავთ კიდევ ერთხელ. არაცელებლად. დე, მაგრამ მიყვარხარ. ა? მიყვარხარ. მეც მიყვარხარ დე. და გილოცავ კიდევ ერთხელ შენ დედიკოს. მადლობა. ალო დე, ძალიან მიყვარხარ. გებრიელა ჩემ. მადლობა. მიულოცა კიდევ ერთხელ დედიკოს. კაი, ერთ შაურმა შენ თუ ორი სხვას? ორი სხვას. კაი. ორი შაურმა შენ თუ სამი სხვას? სამი სხვას. როგორ ხასიათზე? კარგი. შაურმა შეჭამდი? დიდი სიამოვნებით. ხო და სამი შაურმა შენ თუ ოთხი სხვას? სამი მე. მოინდობა მუქთა. ეს მეორე. გებრიელად მიირთვას. გონი უკუღმა მეჭირა. მადლობა დიდი. არაფერს. ერთი შაურმა შენ თუ ორი სხვა? ერთი მე. აჰა. შეიძლება და იმათაც ქონოდა ეხა ორი. გებრიელად მიირთვას. მადლობა. არაფერს. მადლობა სამშაურმას. გიგა. მეზობელთან სახლები ამომიტანე იცის. მოწუწუნებ. გამალე მეტავი. იცის ბიჭო, იცი. გერე მესიჯი მაქვს მიწერილი. მოჩვენე. ტელეფონი დიგიჟდა. ანუ მიწერილი გაქვს, ხო არ მატყუებ? არ გატყუებ და არა, ჩქარა იცის ნუ ალოდინებ ქალს. ჩქარა. მათმა ხო შემჭამეს რა, როგორ უთხრა ახლა? გამარჯობა დედა ჩემმა რაღაცა მოგწერათ და ის მინდა რა ქვია. ჩემზე არ უთხრია რაღაცა მოგწერათ და არაფერი არ მოუწერია დედი, აქ რამე არ ჩანს. რა ქვია, მე არ ვიცი ეს მესენჯერში არ მოწერია? არა. ეს რა ქვია, ეს არ ვიცი რა თქვა მეცა. ის ხო მოგწერათ რა ქვია, ის რო გვაქვს რა ქვია. ის ამომიტანიო და მომწდა საქელი. აი დედა. აფერ უთხრა ახლა ამას. ისა რა ქვია, ის რომ დედა შენ არ მოწერია, ნახე თუ არ პასუხობს დედი. არ პასუხობს. ვაიმე. კაი. დედა ჩემო თქვა ორი თავი ხახვიწა მიმიგოსო. ორი თავი ხახვის გამო ლუკუნემდი ბიჭო, რა გცხვენია? ნუ გზარი ხახვიდობებია ამას. ახლავე მოგიწერა, აჰა დე ამა მათვი დედი გამომათვი. ჭამეთ, ვიბუხნავეთ ბევრი ხინკლები და ამის მერე მე და ტატო მივდივართ, აბა თუ გამოიცნობ თქვენ. მე და ტატო ვიდივართ. ქალეში. მინდა ქალეში რა დავდავ. რატომ აზარ? დავიდით. გამომიწერეს კიდე. გამომიწერეს. იო ძმაო, დედაჩემმა მითხრა სიყვარული მოითხოვს მსხვერპლსო. მერე ბიჭო რა გინდა მაგრამ არაფერი ძმაო, შევედი ბოსელში და რომელიც იყო პირველი ძროყა, გამოვჭერი ყელი. მოკლედ მეგობრებო, ტატოს დაჭირდა ინგლისური სწავლა და კომენტარებში დამიწერეთ თუ გინდათ რომ ტატომ ინგლისური ისწავლოს და თუ როგორ ისწავლის ტატო, უკვე შემდეგ ვიდეოებს დაელოდეთ და გვერდს მომნიშნავ და ეს გვერდი გასწავლით ონლაინ ასწავლის ტატოს ინგლისურს. გაკვეთილებს და ტატო აბა ჯერ აისწავლე. Thank you very much. გამოიწერეთ ყველამ და მაგ ტატო ინგლისურად ლაპარაკებს და კომენტარები დამიწერეთ აბა სამ თვეში ტატომ თუ გინდა ინგლისური სალაპარაკოდ ისწავლოს. და ამისთვის დაგეხმარებათ უკვე გვერდს მომნიშნავ და ეგ გვერდი დაგეხმარება თქვენ. მე რა შოვი? რა შოვი კი არა, გიორგიო, უტკადე მეკარგა ხომ ვერ ნაყულობ, მან შობელ ზახს ბიჭო. ბიჭო, ე მაგ იქნება ხა წყალში გაბნილი ორივე ერთად ნახო. დავაი, წამე, ჰოპ! უკაცრავად მე მინდა ერთი გამარჯობა, სამწუხაროდ არ გვაქვს, მაგრამ შეგვიძლია მოგართოთ. კარგით იყოს. იქნება თქვენი გემრიელად მიირთვით. გამარჯობა, ეს გამიტარეთ თუ შეიძლება. ეხლავე. ისე ცოტა რო გაგეღიმათ, არ იქნებოდა ურიგო. ეხლავე. გავიღებ 69 და 90. აღარ მინდა მადლობა. უკაცრავად, რიგია, სად მიბრძანდებით? არ გაღებულა. მესმის, მაგრამ არა, რიგია, ერთი წამით უშვებთ ჩემს მერე გაძე. უკაცრავად, მფლობელი ვარ. აჰა. მობრძანდით. მადლობა. გამარჯობა. გამარჯობა. ჩემთვის რაღაც საინტერესოს და გამაპარაკებ. დიახ. გამარჯობა. 150 ლარიანი და თუნია თუ გაქვთ? არა, 150 ლარიანი აღარ გვაქვს, მაგრამ 250 ლარიანი და თუნიები გვაქვს, ძალიან ლამაზი. ქალბატონო დირექტორო, დირექტორო, დირექტორო. რა გინდა? კაი, მერე გეტყვი. ჩემი ცხენი შოკოლადი მზედა? დიახ. თაბის გარეშე მინდოდა. დიეტაზე ვარ. ეხა ჩვენი დირექტორი აგვიხსნის ზუსტად სად მდებარეობს რესტორანი. ეს რესტორანი მდებარეობს მოკლედ ყველას გელოდებით. ეს საჭმელია იმ ქალბატონისა. მადლობა. გემრიელად მივცე. ეს იქალბატონისგან არის? დიახ. მადლობა ძალიან დიდი. არაფრის გემრიელად მივირთვი. ბარტი ბიტოკეში. ეს ქალბატონი არ იქნეს? რომელი ქალბატონი? აი ჩემ წინ იჯდა აქ. ის ქალბატონი წასულია უკვე. უკვე გადაიხადა შეგიძლია ამოკვიდე. ძალიან მაგრები ვარ. მოვიჩიმე. უნიკალურ ღორჭომი და შენ შეჭამ? ვერა, მადლობა. გამარჯობა. შაურმის ჭამის ვაკანსიაზე ვარ. აუ, უკაცრავად დაკავებულია ეგ პოზიცია. ვისგან? პრესტა. უკაცრავად, შეგვიძლია რომ გარეთ გავიდეთ? კი, რატომაც არა. მაშინ გადით, ვიკეტებით. გამარჯობა. ერთი მექსიკური ჰოტდოგი. კი ბატონო. რატო ესე უფრეშად? ჩემო საყვარელო, ეხლავე იქნება უგემრიელესი, კიდევ დამეხომარგნება. არა, მადლობა. კარგი მიყვარხარ. გამარჯობათ. გამარჯობა. სათამაშო შერჩევა შევდამეხმაროთ. კი ბატონო, წამობზანდით. ფუმფულა. ვინ არის შენი ფუმფულა? ფუმფულა სათამაშოზე ვთქვი. კი, ასეთი დათუნიები გვაქვს. უკაცრავად, ეს თოჯინა რა ღირს? ეს თოჯინა ღირს 45 ლარი. რა ძვირია, 30 ლარად ნახე სხვაგან. კარგით, თუ გნებავთ, სხვაგან შეიძინეთ. ხო და შევიძინ. კარგით. ეს მინდა გამიტარეთ თუ შეიძლება. აბა უფრო იაფადო. ვიგეშლებით, უკაცრავად, გამიტარეთ თუ შეიძლება. გამარჯობათ, ეს ფუმფულა და თუნიებია? თქვენი თუ ვიმსჯელებთ, თქვენ უფრო ფუფულა ხართ. ეს ჩვენი ფუფულა დათუნიებია. სავალენტინოდ გავხარდება ეს ფუფულა დათუნიები? რა ვიცი, მე პირადად თქვენგან არაფერი გამიხარდებოდა. დიახ, რა თქმა უნდა გაუხარდება, ძალიან კარგი საჩუქარი იქნება. და ჰელიუმით ბუშტებს ბერავთ, აი მაგალითად გულს. ჰელიუმით არა, პირით ვბერავთ. დიახ, რა თქმა უნდა, შეგვიძლია დავბეროთ ჰელიუმით ნებისმიერი ფორმის ბუშტი. ეს დათუნიებია? არა, ჩვენი მოზვერებია უიშვიათესი ჯიშის. დიახ, ეს ჩვენი ფუფულა დათუნიებია. უქსი? ხო, შეჩიქს. ბიჭო, ხვალ ქალთა დღეა, ხო? კი. და კაცთა დღე როდისაა? ხვალა მოვა კაცთა დღეც. მეცა, მაგერ არაერად. ბიჭო, შეხედე აგერ ქალები საღამოს რესტორანში ხომ მიდიან? მერე? მერე კაცები არიან სახლში დასვენებულები მარტოს, მაო. აა, რამოდენიმე საათი და აისვენებენ და მაგ გამოდის კაცთა. გამოდის კაცთა დღე. აა, всё, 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 всё. ხო. ბაიო. ბიჭო, გავჭი გაგულიდები, ხა? მაგარი. ხო არ გეჩინიათ? უგზი? ბიჭო, გუშინ ერთი გოგო წერს ზურავ შენგან ორსულად ვარო, თავბრუსხვები და გულისრები შეგზავა ხო? ხო რა შოვით, აა? ბიჭო, მე ვთხარი ტესტი გეიკეთე თქვა და ორი ხაზის ვაგვრეთი 15 ლარიანი შაურმა დაუხატა. ეგანავი რო გადიიგდო გუშინ ჟანგიაყვაში, მეიცავლა ალბათ იდე დადალოცვილი. გუშინ რო იყავ, წასულე ხო? მაგიდო გაღა დაუხატა. სანახულობა, მნერი მოგვიც. უგზი? ხო, შეჩიქს. ბიჭო, წეხა ვფიქრობდი ხვაზე ხარ რაღაცაზე და დავამუღამე რომ ბათუმის საცობსა და ქუთაისელ გოგო შორის ძალიან დიდი მსგავსებაა ძმა. ბიჭო, რა შუაში არის ერთი მეორეს ანუ ქუთაისი, ბათუმი, გოგო, საცობი, რა შუაში? რა შუაშია და დგახარ ასე, უყურებ და ვერ შოვი ვერაფერს. თქვენზე 12 ლარია. ინებეთა 20 ლარია. ყურდა. აუ. ერთი შაურმაც შეიძლება. პატარა სტანდარტული თუ დიდი? კი. აქ რა გავიგო? კი. გამარჯობა, უკაცრავად, თქვენ ფრე შაურმა როგორ მზადდება? გამარჯობა, ერთი პატარა შაურმაც შეიძლება. აქ ნებავს თუ წასაღებად? წასაღებად. ეს ჩვენი შეკვეთა. მადლობა. უკაცრავად, აბა წასაღებად მინდაო. ხომ არა, გადავიფიქრე. მერე უნდა მითხრა. ბოდიშ, ჩემი შაურმა. დადო, როგორ ახარ დადო? მარო ღრუტებო, როგორ ახარ? გავმართე ეს მანქანა, ეხა ტრეს დრაივზე გამყავს რა, რომ კარგად ჩავდგე ზანოში და ეს გამოგვიწერეთ კიდე რა, უფრო მაგარ ვიდეოებს დავწერთ კიდე. გამოგვიწერეთ ყველა. დადო, როგორ ახარ დადო? კარგად, თქვენ როგორ ახართ? ამ მანქანას გაუწმიდე წვისის წევა და პეჩის ელემენტები გაუწმიდე კიდე რა. ეხა მოხოდეთ და გამოგვიწერეთ კიდე. დადო, როგორ ახარ დადო? კარგად, თქვენ როგორ ახართ მეგობრებო? ამ მანქანას გამოურეცხე პეჩის რადიატორი და ეხლა ვაწყობ რა, მიმდინარეობს აწყობა და წამოვა სითბო. და გამოგვიწერეთ კიდე. დაგოლდა. მოკლედ დატომ ჩემ მანქანას რა ვიცი, ყველაფერი გაუკეთა და მე აგერ კრივს ვასწავლე. აწიე ხელი დატო. აგერ, ჰოპ, აგერ, ჰოპ, 1 2 1 2 ოჩა, გასწორდი, გავიდა. 1 2 ოჩა, დამუიზნე. 1 2 ხო, მიდი. 1 2 ოჩა, მიდი. 1 2 კაი. კაი ბიჭი ხარ. ჩემპიონი. გამოგვიწერეთ კიდე. ტატო რაც აკეთებ, მე და ტატო ჭამეთ, ვიმუხნავეთ ბევრი ხინკლები და ამის მერე მე და ტატო მივდივართ, აბა თუ გამოიცნობ თქვენ. მე და ტატო მივიდივართ ქალებში. მინდა ქალებში რა ტატო. რატომ მოძავე? რა ვიდით? გამოგვიწერეთ კიდე. გამოგვიწერეთ. აკეთებ ტატო. ვარჯიშობთ, რა ქვია? კრივი, კი, კრივი. მავარჯიშებს კრივზე რა. აი გენაცვალე, აგერ მარცხენა, კაია, კიდე მარცხენა. აბა მარჯვენა. მარჯვენა. 1 2 1 2 გადააბი 1 2 1 2, ესე, მიდი უცებ. უყურე, ტახ, გაუშვი. მიდი. 1, არა, არ მოამზადო, ხო გიჭირავს ესე. 1, 2, გაუშვი ეგრევე, მიდი. 1, მიდი. მიდი, მარცხენა. მარცხენა, მარჯვენა, მიდი 1. გასწორდი და ისევ. უყურე, 1, 2, გასწორდი. 1, 2, გასწორდი. მიწვდები, დაიჭირი აგერ თელები. ჯერ 1. აია, გასწორდი. ისევ გადექი ესე. 1. აგერ 2. 1, 2. ოჩა, აია, გასწორდი ისევ. 1, 2. გასწორდი. 1, 2. ოჩა. გამარჯობა ძმაო. გაგა, ხო სწორად მოვედი. მომასწავლეს რა, კარგი ხელოსანიაო კაროპკის და მაღაზე ვარ. გუშინ არ ვნახე თქვენი მანქანა. ხო, გუშინ არ ვნახე. გასაღები და ხვალ საღამოს მზად იქნება. აა, ოკეი, ერთი წელი. აგერ დავდებთ რა. არა, მე კაროჩე მე არის. რატო დავჭირ რა? ხო გითხარ, გასაღამოს რა იქნება მე? აუ ხო, ბოდიში ძმაო, რა ეგ ხელოსნებზე მიჩვეული ვარ რა, ხო აზე ხარ, რო არ აქცევენ ყურადღებას და კაი ძმაო, კაი და ხვალ საღამოს ხო? კი, ხვალ საღამოს რა, მოდი და გაიყვან. აი. მოკლედ ძალიან გამისწორდა დღევანდელი გასეირნება და დაგემშვიდობები რა. რა დაგემშვიდობო ბიჭო, შენ ცოლი ვარ. ამოეთრიე სახლში და ერთი ძალიან რა გაგისწორდა და ვისთან დაეთპრევი, მაგას განახებ. წამობრძანდი ერთი დეგენერატი ეს. The majestic beauty of nature here is not meant to be admired, but to be fought for. აქ ძინავს, დაიძინ. გეხვეწები შე დავიძინე და შენ მიხედე რა ბაუ. ხო მივხედავ რა პრობლემა არის. მადო შავი შარვალი ჩავაცვა და ზემოთ მომესმე ფაფა გაუკეთო რამე თუ ტოსტი თუ რა გაუკეთო. სამეცადინო აქ მაგას? თუ უკვე გუშინ მეცადი. ნუ გარეთ ცივა და ტყავის კუტკა ჩავაცვა თუ დუდის კუტკა ჩავაცვა. ისა, არ დაცხოვ არაფერი. მე მინდა დამეგე თავი მე მივხედავ ბაუ. მე არ ვიცი ჯერ მიხედეო ახლა აღარ მინდაო ვეღარ გამიგია.